C'est ça, on met ces là. Comment tu votes? მოგესალმებით, ეს არის შინაგან სამინისტროს თანამშრომლების აქცია, ქვემოქმედების სახით, რომ იმ ოჯახებს, რომელსაც ჭირდება დახმარება, ვეხმარებით და შესაბამისად მოგართვით აი ეს პირველადი პროდუქტები ოჯახისათვის, რომ მოიხმაროთ. Abasta da valla gol. Idealii, pe sunt. Asta nu știu, e galet. Asta e mișe, galet.
Chinagan Sakmeta Ministris inițiativă de informații analiticuri departamentis organizebi, Chinagan Sakmeta sa ministrom daitqo sakomokmedo akciebi, maghamtian regionebshi mtskhovrebis socialurat ukiduresad gaqirvebuli ojakhebis dasakhmareblat. Es ari aktsia romelsats titkmis qvela tanamshromeli sheuertda. Dges aris pirveli aktsia romelis Dushetis rayonidan daitqo ertitvis ganmavlobashi ki igegmeba sakartvelos svadesva maghamtiani regionebis monakhuleba da ojakhebis dakhmareba. Saerto jamshi ki igegmeba 500-amde ojakhis dakhmareba. Ძალიან ხელმოკლე პენსიონერი მარტოხელა და აი ესეთი დახმარებისთვის ძალიან დიდი მადლობა შინაგან საქმეთა სამინისტროსაც საერთოდ ყველას და თქვენს ძალიან დიდ მადლობას მოაქცევთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო დაგვეხმარა ესეთ გაჭირებულ მდგომარეობაში მყოფ ოჯახს და ძალიან დიდი მადლობა ყველას ესეთი ყურადღება რო გამოიჩინა ჩვენს მიმართ და რა ვიცი ყველანაირად მადლობას ვუხდით. მნიშვნელოვანია ასეთი დახმარება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ განხორციელებული ეს აქცია. Რა თქმა უნდა, ეს დახმარება ყველა ოჯახს, როგორც მე ისე სხვა, წაადგება ასეთი დახმარება. Და უღრმესი მადლობა შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ გაჭირვების დროს ასეთი ჰუმანიტარული დახმარებისთვის. Მე დიდი მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს მის თანამშრომლებს, შემადგენლობას დღევანდელი აქციის გამო, რომელიც დუშეთის მუნიციპალიტეტს მიუძღვნეს. Და ეს არის ერთი კიდე სასიკეთო ნაბიჯი წინ გადადგმული აი ამ ადამიანების სოციალური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად.